საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენი გაკვეთილის თემა ძველი რომი. Უფრო ზუსტად კი მხოლოდ რესპუბლიკის ხანის რომის საზოგადოებრივი პოლიტიკური მოწყობა იქნება. გამომდინარე იქიდან, რომ რომის მიერ ხმელთაშუაზღვისპირეთის დაპყრობა და მისი იმპერიის ხანის ისტორია საუბრის ცალკე თემას წარმოადგენს. რომის შესახებ ბუნებრივია პირველად არ გესმით. რა თქმა უნდა, ბევრი გაგიგონიათ და წაგიკითხავთ უძლეველი რომაული ლეგიონების, გლადიატორების ბრძოლების, კიდევ საოცრად დახვეწილი რომაული სამართლის შესახებ. ასევე ალბათ გინახავთ შესანიშნავი არქიტექტურის ძეგლები, როგორიც არის კოლიზეუმი, თერმები, რომაული აკვედუკები და ასე შემდეგ. იცით ალბათ ისიც, რომ რომის ისტორიას მსოფლიო ისტორიისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. მე-19 საუკუნის ცნობილი ისტორიკოსი ბარტოლდ გეორგ ნიბური რომის ისტორიას ზღვას ადარებდა, რომელშიც მდინარეების სახით ხმელთაშუაზღვისპირეთის ყველა ხალხის ისტორია ჩაედინება. ნიბურის ეს სიტყვები გადაჭარბება ნამდვილად არ არის. რომის იმპერია ძველი მსოფლიოს ხანის ხმელთაშუაზღვისპირეთის ყველა ხალხისთვის ერთგვარ შემაჯამებელ ეტაპს წარმოადგენს. რა ვიცით რომის ისტორიის უძველესი პერიოდის შესახებ? როგორც რუკაზე ხედავთ, ქალაქი რომი იტალიაში ლაციუმის ოლქში მდებარეობდა. კლასიკურ ეპოქაში იგი 7 ბორცვზე იყო განლაგებული, რომელთაგან ავენტინის, პალატინისა და კაპიტოლიუმის ბორცვებს ძველ დროშივე განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნდათ. სამწუხაროდ ბევრი არაფერი ვიცით ქალაქ რომის დაარსების შესახებ, ისევე როგორც ცოტა ცნობები გვაქვს თავად რომაელთა წარმომავლობის შესახებ, თუ ვინ იყვნენ რომაელები და საიდან მოვიდნენ ისინი იტალიაში. ჩვენთვის მხოლოდ ცნობილია, რომ ისინი საუბრობდნენ ინდოევროპულ ენებზე და ინდოევროპული ოჯახის ერთ-ერთ წევრს წარმოადგენდნენ, თუმცა როდის და როგორ მოვიდნენ ისინი აპენინის ნახევარკუნძულზე ჩვენთვის უცნობია. თვითონ რომაულ ტრადიციაში დაცული არის ასეთი ცნობა, თითქოს რომაელები არიან ტროელების შთამომავლები. ანუ ჰომეროსის აღწერილი ლეგენდარული ტროას ომის შემდეგ თითქოს ტროელთა ერთმა ნაწილმა მიატოვა თავიანთი სამშობლო, ხმელთაშუაზღვისპირეთი გადაცურა და იტალიაში დაიდო ბინა. ამ ჯგუფს თურმე ენიასი ილიადას ერთ-ერთი მთავარი გმირი ხელმძღვანელობდა. ამ თემაზე შეიძლება ეცოდეთ, რომ ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში რომაელმა პოეტმა ვირგილიუსმა ცნობილი პოემა ენიადა დაწერა. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ლიტერატურული სიუჟეტია და რეალობასთან მას არანაირი საერთო არ აქვს. თვითონ რომაულ ტრადიციაში ასევე ლეგენდების დონეზე არის ცნობილი ქალაქ რომის დაარსების ისტორია. კერძოდ, გვიყვებიან, რომ 753 წლისთვის ქალაქი რომი ლეგენდარულ რომულუს დაუარსებია. Ну, ეს ლეგენდა დაახლოებით ასეთი შინაარსის არის. თითქოს ლათინთა მეფე ყოფილა, ვინმე პრისკუსი, რომლის შვილები ყოფილა ნუმიტორი და ამული. ეს ამული ყოფილა უფროსი ძმა, რომელსაც გადაუწყვეტია ტახტი წაერთმია უფროსი ძმისთვის და მოუკლავს იგი. ამ ხოლო მისი და რეა სილვია ვესტას ქურუმი გამხდარა, ვესტას ქურუმებს კი გათხოვება ეკრძალებოდათ რომაული სამართლის მიხედვით. მიუხედავად ამისა, რეა სილვიას მაინც შეძენია ორი შვილი, რომულუსი და რემუსი, რომელიც მან ომის ღმერთი მარსის შვილებად გამოაცხადა. როცა მეფე ამურს ეს ბავშვები უნახავს, ისინი უბრძანებია, რომ ისინი მდინარეში გადაეყარათ, და მაგრამ მდინარე ტიპში გადაგდებული ბავშვები გადარჩენილან და ისინი მგელს გადაურჩენია, რომელმაც ძუძუ აწოვა რომულსა და რემუს. შესაბამისად, აქიდან გაჩნდა ემბლემა, რომლის მიხედვითაც რომაელებს გლის შვილებს უწოდებენ, და სწორედ ეს არის სიუჟეტი ცნობილი კაპიტოლიუმის ძუნგელის ქანდაკებისა, რომელსაც კადრში ხედავთ ახლა. Ну, ქალაქ რომის დაარსების თარიღად ჩვეულებრივ 753, ну, ანუ აქვე აღნიშნოთ, მოდი, რომ ამ ძმებს შემდეგ ქალაქი რომი დაუარსებიათ, შემდეგ რომულუს თავისი ძმა მოუკლავთ.
Ну, ам родис мохта эс мовленები და мохта თუ არა ის ეს საერთოდ ზუსტად ძნელია დღეს თქმა, თუმცა კი თარიღად რომის დაარსების მიიჩნევენ 753 ან 759 წელს. თუმცა ეს წერილობითი წყაროების საფუძველზე, ხოლო არქეოლოგიურად რომის ტერიტორიაზე თვით მე-13 საუკუნეშიც კი არაფერი გვხვდება ისეთი, რომ თქვათ, რომ აქ ძლიერი ქალაქი არსებობდა. Ну, როგორიც არ უნდა ყოფილიყო ქალაქ რომის დაარსების ისტორია და როდესაც არ უნდა დაარსებულიყო იგი, ფაქტია, რომ პირველ ეტაპზე იგი ძალიან მცირე დასახლება იყო, რომელიც თვით ლაციუმშიც არ თამაშობდა გადამწყვეტ როლს. იმ პერიოდის იტალიაში გადამწყვეტი როლი ბერძნებსა და ეტრუსკებს ეკავათ. ბერძნების შესახებ თქვენ უკვე იცით, რომ ეს ბერძნებმა ბერძნული კოლონიზაციის ეპოქაში, ანუ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-8 საუკუნეში, იტალიისა და კუნძულ სიცილიაზე, აპენინის ნახევარკუნძულსა და კუნძულ სიცილიაზე დაარსეს უამრავი კოლონია, მათ შორის ტარენტი, პესტუმი, აგრიგენტი, სირაკუზი და სხვები, კუმენი, აპოლი და სხვები, რომლებიც იმდენად მნიშვნელოვან როლს თამაშობდნენ უკვე საკუთრივ საბერძნეთის ისტორიაში, რომ იტალიას დიდი საბერძნეთიც კი ეწოდა. ეტრუსკების შესახებ კი უნდა აღვნიშნოთ, რომ ესენი იყვნენ ძლევამოსილი, იდუმალებით მოცული ხალხი, რომელიც ჩრდილოეთ იტალიაში, ეტრურიაში ცხოვრობდნენ. მათ შექმნეს შესანიშნავი ხელოვნება და დამწერლობა, რომელიც დღემდე არ არის გაშიფრული. აი როგორ ჩანს, რომაელების გაძლიერებას აპენინის ნახევარკუნძულზე სწორედ ბერძნებისა და ეტრუსკების ბატონობის პერიოდი უსწრებდა. Ну, რომის ისტორიის ადრეული პერიოდის შესახებ, თუმცა ძალიან ცოტა ცნობები მოგვეპოვება. დაზუსტებით ვიცით მხოლოდ ის, რომ თავდაპირველად რომს მეფეები მართავდნენ. Ну, პირველ ლეგენდარულ მეფეთ თავად მეფე რომულუსი ითვლება, რომლის ჩათვლითაც რომს 7 მეფე ჰყოლია. Ну, 7-ის შესახებ გარკვეული ლეგენდები არის დაცული ტიტუს ლივიუსისა და დიონისე ჰალიკარნასელის ისტორიულ თხზულებებში. თუმცა ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის არის მე-7 მეფის სტარკვინიუს ამაყის მეფობა. გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ მის წინააღმდეგ მოწყობილ შეთქმულებას მოჰყვა რესპუბლიკის დამყარება რომში. რესპუბლიკური მოწყობა კი ის ტრადიცია გახლდათ, რითაც რომა საქვეყნოდ გაითქვა სახელი. Ну, а легенда Тарквиниус ამაყის შესახებ შემდეგ ისტორიას მოგვითხრობს, თუმცა Тарквиниус ამაყი ყოფილა ძალიან ეტრუსკული წარმოშობის, ძალიან ცუდი ბუნების ადამიანი, რომელიც ხშირად სჯიდა სიკვდილით სხვადასხვა პიროვნებებს, არ უჯერებდა სენატს და აგრესიულ საგარეო ბრძოლებს აწარმოებდა. აწარმოებდა იგი მშენებლობებსაც და ამის გამო რომის მოსახლეობა ძალიან უკმაყოფილო იყო მისით. ერთ დღესაც რაღაც კონფლიქტი მომხდარა თვითონ ტარკვინიუსის ოჯახში, რასაც მოხვილია ამბოხება მის წინააღმდეგ, რის შედეგადაც ტარკვინიუსთა სარგვარეულო რომაელებმა მარკუს იუნიუს ბრუტუსის მეთაურობით განდევნეს რომიდან და ქალაქში რესპუბლიკა დაამყარეს. თვითონ ბრუტუსი რესპუბლიკის პირველ ხელმძღვანელად ჩამოყალიბდა. Ну, Брутусიც, сакви აღნიშნოთ, რომ თურმე ტარკვინიუსის გარემოცვიდან ყოფილა და იმისათვის, რომ სიკვდილით არ დაესაჯათ, თავს იგი იშიანებდა და მისი ეს ზეძმეს სახელი ბრუტუსი სწორედ აქედან მომდინარეობს. Ну, კიდე რაში, ხო, აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ თითქოს მე ლეგენდის მიხედვით ტარკვინიუს მცდელობა ჰქონია კვლავ თავისი მბრძანებლობა დაემყარებინა რომში. მას შეთქმულება მოუწყვია, რომელსაც მარკუს იუნიუს ბრუტუსის, რომელშიც მარკუს იუნიუს ბრუტუსისა და მეორე რესპუბლიკის დამაარსებლის ვალერიუს პოპრიკოლას შვილებსა და დისშვილებსაც მიუღიათ მონაწილეობა, მაგრამ სულ ყველა მათგანი სიკვდილით იქნენ დასჯილი. ამავე დროს მომხდარა რომზე ეტრუსკული ქალაქები კოალიციის შემოსევა, რომელსაც მეფე პორსენა ხელმძღვანელობდა, მაგრამ ეს შემოსევაც რომაელებმა როგორც ჩანს უკუაგდეს. თუ ნუ ყოველ შემთხვევაში ფაქტი ის არის, რომ რომაული რესპუბლიკა ამ ეტაპზე გადარჩა და შემდგომ უკვე მეფე რომაელებს აღარ ყოლიათ და სიტყვა რექსი, ანუ მეფის აღმნიშვნელი ლათინური სიტყვა, ყველაზე საძულველი ტერმინი გახდათ მთელი შემდგომი პერიოდის განმავლობაში რომში. რომის რესპუბლიკის დამყარების თარიღად ჩვეულებრივ ჩვენ წელთაღრიცხვამდე 510 წელს მიიჩნევენ. Ну, რა შეიძლება ახლა ვთქვათ რომის რესპუბლიკისა და სახელმწიფოებრივი მოწყობის შესახებ? Ну, რომს მართავდა, ну, რომში ორი ძირითადი სოციალური ფენა არსებობდა. ესენი იყვნენ პატრიციები და პლებეები. ცოტა მოგვიანებით შეემატა მათ მხედრებიც. პატრიციები და პლებეები იყვნენ პატრიციები გახდნენ განსაკუთრებულად პრივილეგირებული ნაწილი რომაული საზოგადოებისა და მათგან იქნებოდა საკანონმდებლო ორგანო სენატი. მეორე საკანონმდებლო ორგანო კი გახდათ ქალაქში სახალხო კრება, რომელშიც უბრალო პლებეური მოსახლეობა შედიოდა.
ხდებოდა. რომში არსებობდა ასეთი სენატი კი სახალხო კრებაში ყველა მოსახლეს ჰქონდა უფლება მონაწილეობა მიეღო. მაშინ როცა სენატში 300-დან სენატი 300-დან 600-მდე წარჩინებული ადამიანით კომპლექტდებოდა ხოლმე. ქალაქს მართავდა ერთი წლის ვადით არჩეული ორი ტრიბუნი, რომელთაგან ერთი უნდა ყოფილიყო სენატორთა, ხოლო მეორე კი პლებეთა წარმომადგენლობიდან. ანუ ერთი უნდა ყოფილიყო სენატის, მეორე კი სახალხო კრების არჩეული. არსებობდა რომში ასეთი კანონი, რომ თუკი სენატი რაიმე კანონს მიიღებდა, იგი კანონის ძალას მიიღებდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუკი სახალხო კრება დაამტკიცებდა მას. და საწინააღმდეგოს, თუკი სახალხო კრებაზე რაიმე კანონი იქნებოდა შექმნილი, ის მხოლოდ სენატისგან თანხმობის შემთხვევაში ხდებოდა, იღებდა საკანონმდებლო ძალას. ამას ერქვა სენატის მოწონების უფლება, რითაც ხშირად რომაელი სენატორები ბოროტად სარგებლობდნენ. რომის ქალაქ რომში ძალიან დიდი უფლებები ჰქონდა კიდევ ერთ თანამდებობას, რომელიც ხელშეუხებლად ითვლებოდა, ეს გახდა სახალხო ტრიბუნი. სახალხო ტრიბუნის თანამდებობა, როგორც ვარაუდობენ, მეოთხე საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვამდე უნდა დაწესებულიყო და ეს იყო ხელშეუხებელი ადამიანი, ესე გახლდათ ეს სახალხო კრების წარმომადგენელი. სახალხო ტრიბუნის მოკვლა კი რომში ითვლებოდა ყველაზე დიდ კრახელობად, რაც კი შეიძლებოდა მომხდარიყო რომის ისტორიაში. თუმცა კი სახალხო კრებას საგარეო პოლიტიკურ საკითხებში ძალა არ გააჩნდათ. Ну, ისე ჭაქვი აღნიშნოთ, რომ ისე შემთხვევაში თუ რომს უწევდა ბრძოლის წარმოება და საჭირო იყო ქალაქში ერთპიროვნული ხელისუფლების არსებობა, 6 თვის ვადით ირჩევდნენ დიქტატორს. ხოლო 6 თვის შემდეგ ეს დიქტატორი ლავტოვებდა თავის ხელისუფლებას და უბრუნდებოდა ჩვეულებრივ ყოფით ცხოვრებას. ამდენად შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ორიგინალური სახელმწიფო წყობის გამო რომს პარალელი არ ყავდა იმ პერიოდის ხმელთაშუა ზღვის პირეთში. საინტერესოა, რომ ბერძენი ისტორიკოსი პოლიბიოსი, რომელიც მეორე საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვამდე რომაული საზოგადოების დიდი ფიალი გახლდათ, რომის წარმატების მიზეზად სწორედ ამას მიიჩნევს. იგი ნიცა ამბობს, რომ როდესაც ბერძნულ ქალაქებში ერთმანეთს ჭამდნენ ოლიგარქები და დემოკრატები, რომის წარმატების მიზეზი გახდა ის, განსხვავებით ბერძნული ქალაქებისგან, რომ აქ არსებობდა სახელმწიფო მოწყობის ტრადიცია, როდესაც სინთეზირებული იყო როგორც დემოკრატიის, ასევე ოლიგარქიის ინტერესები. Ну, асия ту ара, амის შესახებ შეგიძლია თქვენ თვითონ იმჭიროთ. ყოველ შემთხვევაში, სოფლიო ისტორიის პირველ ავტორ პოლიბიოს ამოსაზრების ძალიან შეეროთ. რომის რომაული საზოგადოებრივი წყობილება, რაც ჩვენ დავახასიათეთ კლასიკური სახით, სწორედ ასეთი ჭალებში კონსტიტუციის ფარგლებში მუშაობდა. თუმცა იგი რა თქმა უნდა ერთ დღეში არ შექმნილა. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნიდან დაწყებული, ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-2 საუკუნის დასასრულამდე ბუნებრივია ეს კონსტიტუცია რეგულარულ შესწორებებს განიცდიდა. თუმცა ვიდრე რომი პატარა სახელმწიფო იყო, რომელიც მორგებული იყო პატარა ლაციუმში მართველობის სტანდარტებზე, კონსტიტუცია მეტნაკლებად კარგად მუშაობდა და ეს ტრადიციები საუკუნეების განმავლობაში არსებობდა. მაგრამ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-3-მე-4 საუკუნეებში რომში დიდი გარდატეხები მოხდა. საქმე ისაა, რომ როგორც შემდეგ გაკვეთილებზე ვნახავთ, რომ ამ პერიოდში მთელი ხმელთაშუა ზღვის პირეთი დაიპყრო და პატარა ქალაქიდან ის გადაიქცა ხმელთაშუა ზღვის პირეთის უდიდეს იმპერიად. ბუნებრივია, რომ მართველობის ესეთი ფორმები, რომლებიც პატარა ქალაქის თარგზე იყო მოჭრილი, ვეღარ აკმაყოფილებდა უზარმაზარი იმპერიის მართვას და ამიტომაც მართველობის კრიზისი დაიწყო რომში ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნის მეორე ნახევარში, რასაც მოჰყვა ჩვენ წელთაღრიცხვამდე 123 წლის და 30 წლამდე სამოქალაქო ომების სისხლიანი ეპოქა რომში, რამაც დაასუსტა რომის ძლიერება. თუმცა კი შემდგომ ეს სამოქალაქო ომების ეპოქა იმპერიის დაარსებით დამთავრდა, რომელიდან ესე იგი რეგულარულად ჩავთვალოთ, რომ ამის მერე ახალი ეტაპი დაიწყო რომაულ ისტორიაში. Ну, სამოქალაქო ომების ეპოქის შესახებ საბედნიეროდ ჩვენთვის ძალიან ბევრი რამ არის ცნობილი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენამდე მოაღწია აპიანეს შესანიშნავმა თხზულებამ სამოქალაქო ომების ისტორია. ამ თხზულებაში აღწერილი მოვლენები თავისი დრამატიზმისა და დინამიზმით
დინამიზმით დღემდის ხიბლავს ავტორებს. Ну, ამ ომის ძირითადი სიუჟეტი ეპიზოდები ასე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ. ომი დაწყებულა ჩვენ წელთაღრიცხვამდე 133 წელს კონსულის გაიუს გრახკუსის ტიბერიუს გრახკუსის სიკვდილის შემდეგ. ტიბერიუს სახალხო კონსულის კი არა ტრიბუნის პოზიციით, სახალხო ტრიბუნ ტიბერიუს გრახკუს გაუტარებია რეფორმები, რომელიც მიმართული იყო არა ოლიგარქების, არამედ წვრილი მიწის მფლობელების სასარგებლოდ, რის გამოც იგი სენატორებს მოუკლავთ და ცოტა ხნის შემდეგ იგივე ბედის წევია მის ძმას გაიუს გრახკუსსაც. ეს იმდენად უპრეცედენტო მოვლენა გახდა რომის ისტორიაში, რომ დემოკრატების მხრიდან ამას მოჰყვა შურისძიება და მთელი შემდგომი თაობების განმავლობაში სენატორებისთვის სასირცხვილოდ ითვლებოდა ეს ტიბერიუს და გაიუს გრახკუსების სისხლი. Ну, ყოველთვის ეს იყო რაღაც გარკვეული ვენდეტის საფუძველი. Ну, ტიბერიუს გრახკუსების ეპიზოდ შემდეგ მოხდა დაპირისპირება ორ ცნობილ რომაელ სარდალს, გაიუს მარიუსსა და კორნელიუს სულას შორის. Ну, გაიუს მარიუსის შესახებ ჩვენ შემდეგ აკვეთილებზეც ვეთქვით, გამომდინარე იქიდან, რომ იგი არის რომის გადამრჩენელი და რომის ლეგენდარული ჯარმის სარდალი, გამომდინარე იქიდან, რომ მისი რეფორმები, მან გაატარა რეფორმა, რომლის შემდეგაც რომაული არმია იქცა მუდმივ არმიად. თუ კი მანამდე რომაელები სახალხო ლაშქრით შემოიფარგლებოდნენ, გაიუს მარიუსის რეფორმების შემდეგ ისინი რეგულარული ჯარებით ქმნიან, რომელიც ყველა თქვენგანის წარმოდგენაში არსებობს ბუნებრივია მრავალრიცხოვანი წიგნებისა და კინოფილმების საშუალებით. ამის გატარება გაიუს მარიუს, როგორც ჩანს, აიძულა კიმბრებისა და ტევტონების შემოსევამ, რომელმაც ნუშენ წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნის მიწურულს კინაღამ იმსხვერპლა რომის, რომელმაც კინაღამ იმსხვერპლა რომის სახელმწიფო. Ну, სულასა და მარიუს შურის დაპირისპირებაში გამოიმარჯვა კორნელიუს სულამ, რომელმაც დიქტატორის, მარადიული დიქტატორის წოდება მიიღო. თუმცა ისტორიაში სულა შევიდა როგორც ტირანი, რომელიც პირველი იყო მათ შორის, ვინც ქალაქი რომი აიღო. მან პირველად მიმართა მახვილი თვითონ ქალაქ რომის წინააღმდეგ, რითაც ისედაც დაძაბული მდგომარეობა ქალაქში კიდევ უფრო დაკავდა. თუმცა სულას სიკვდილის შემდეგ მდგომარეობა ერთგვარად განიმუხტა. ამ პერიოდში შედგა ძალიან კარგად ცნობილი პირველი ტრიუმვირატი, ჩვენ წელთაღრიცხვამდე 60 წელს უნდა მომხდარიყო ეს. ანუ სამი უძლიერესი პიროვნება რომის მასშტაბით: იულიუს კეისარი, ლიციუს მარკუს კრასუსი და პომპეუსი, გნეუს პომპეუსი, ეს ის პომპეუსია, რომელმაც როგორც მოგახსენებათ, იბერიაში ილაშქრა ჩვენ წელთაღრიცხვამდე 65 წელს, ქმნიან ერთიან ხელისუფლებას და ფაქტიურად არაოფიციალურ ძალაუფლებას ფლობენ რომის ტერიტორიაზე. თუმცა მათ შორის შემდგომ იწყება დაპირისპირება, რასაც მოყვა ომი კეისარსა და პომპეუს შორის. კერძოდ, ჩვენ წელთაღრიცხვამდე 49 წელს გადალახა იულიუს კეისარმა რუბიკონი, მდინარე რუბიკონი, რომელიც ჩრდილოეთ საზღვარს წარმოადგენდა იტალიისას. მის შემდეგაც მისი გამოთქმა, რომ რუბიკონი გადალახულია წილი ნაყარია, ისტორიაში სამუდამოდ დარჩა, როგორც უკვე გადადგმული ნაბიჯის სიმბოლო. განმოტანილი განაჩენისა და მოფიქრებული გადაწყვეტილი ნამდვილი სიმბოლო. დაპირისპირებაში გამოიმარჯვა იულიუს კეისარმა, პომპეუსი მოგვიანებით შეთქმულების მსხვერპლი გახდა, თუმცა იგიც ვერ ეწია საწადელს. Ну, იულიუს კეისარს სურდა, რომ ის ძალაუფლება, რომელსაც ის ფაქტიურად ფლობდა უკვე რომის მასშტაბით, ექცია ამ ძალაუფლების ლეგიტიმაცია მოეხდინა და სურდა თავი გამოეცხადებინა იმპერატორად, რათა ყოფილიყო იგი უკვე ოფიციალური სტატუსით რომის მთელი იმპერიის მმართველი. თუმცა რომაელები, რომლებიც კონსერვატორი ადამიანები გახდნენ, მის ასეთ სწრაფებს ხარს არ უჭერდნენ. ამიტომაც ბრუტუსის ხელმძღვანელობით, დეციმუს ბრუტუსის ხელმძღვანელობით, ჩვენ წელთაღრიცხვამდე 44 წელს მოეწყო ლეგენდარული შეთქმულება, როდესაც უკვე რომის სენატის შენობაში იულიუს კეისარი შეთქმულმა სენატორებმა მოკლეს. Ну, რა თქმა უნდა, გამარჯვება ამის მერე ვერც ბრუტუსმა და კასიუსმა იზეიმეს, ისინიც მომდევნო წელს, ჩვენ წელთაღრიცხვამდე 53 წელს დამარცხდნენ ოქტავიუსისა და ანუ კეისრის მემკვიდრეების, ოქტავიუსისა და ავგუსტუსის ჯარებთან ბრძოლაში. თუმცა, რომ მიუხედავად მათი ამ ნაბიჯისა, რესპუბლიკა მაინც ნელ-ნელა დაცემის გზით მიდიოდა. Ну, კეისრის შემდეგ შეიქმნა მეორე კოალიცია, რომელსაც ლეპიდუსი, ოქტავიუსი და ავგუსტუსი ხელმძღვანელობდნენ და ეხლა უკვე მათ შორის დაიწყო სამოქალაქო ომების
მომდევნო ეტაპი, რომელიც დასრულდა მხოლოდ ჩვენ წელთაღრიცხვამდე 30 წელს. Ну, მის დასასრულად ითვლება აქციუმის ბრძოლა და მის შემდგომი პერიპეტიები, ну, ანუ რა მოხდა მაშინ. ესე იგი, მეორე ტრიუმვირატის მეორე წარმომადგენელი მარკუს ანტონიუსი, კეისრის თანამებრძოლი და ცნობილი სარდალი ეგვიპტეში დასახლდა, სადაც იგი დაატყვევა თავისი სილამაზით ეგვიპტის დედოფალმა კლეოპატრა, ну, ამ სიყვარულის შესახებ მოგხსენებათ უამრავი რომანი და ფილმია გადაღებული, შეიძლება ხსმენიათ რომელმანგანის შესახებ და რომაული საზოგადოება ანტონიუს ბრალდებდა ეგვიპტის ინტერესების ლობირებასა და რომაული ინტერესების დაჭრილვაში. ამიტომაც მათ მხარი დაუჭირეს ოქტავიანი აუგუსტუს, რომელთანაც ანტონიუსი დამარცხდა აქციუმის ბრძოლაში ჩვენ წელთაღრიცხვამდე 30 წელს. Ну, ამის მერე ოქტავიანი აუგუსტუსი უკვე ერთპიროვნული მმართველი გახდა რომისა, ოღონდ განსხვავებით თავისი წინამორბედი იულიუს კეისრისაგან, მან არ ისურვა მყვირალა ტიტულები ისთვის დარქმევა, რომ იყო იმპერატორი, თავი პრინცეფსად პირველ სანატურად გამოაცხადა. და ასე ამის შემდეგ უკვე ბრძოლას შიდა დაპირისპირებას რომში ადგილი აღარ ჰქონია, უკვე ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ, ყოველგვარი მტკივნეული რეფორმებისა და ბრძოლების გარეშე რომის რესპუბლიკა გარდაიქმნა რომის იმპერიად. თუმცა იმპერიის ხანის რომის ისტორიის შესახებ საუბარი უკვე საუბრის თალკე თემას წარმოადგენს. Ну, აქვე აღნიშნოთ რესპუბლიკის ხანის კულტურის შესახებაც ორი-ოთ სიტყვით. Ну, საერთოდ უნდა გაესვას ხაზი იმას, რომ ის რითაც რომი შევიდა ისტორიაში, თავისი მონუმენტური არქიტექტურით, თავისი მონუმენტური არქიტექტურით, თავისი ლეგიონებით და ну, რაც შემორჩენილია ყველაფრით რომის შესახებ, ეს ძირითადად იმპერიის ხანის, ანუ ახალი წელთაღრიცხვით პირველი საუკუნის შემდგომ პერიოდს უკავშირდება. თუმცა როგორც ჩანს, ბევრ ამ მიღწევას საფუძველი ჯერ კიდევ აი ჩვენს მიერ ახლა გაშუქებულ რესპუბლიკ ის ხანაში ჩაეყარა. მაგალითად, ამ პერიოდში სწორედ უნდა ჩაყრუდა საფუძველი რომაულ დამწერლობას, რომელიც როგორც ჩანს კი არა ნამდვილად რომაელებმა ძველი ბერძნებისაგან ისწავლეს. უძველეს დამწერლობის ნიმუშად ითვლებოდა პრენესტეს ფიბულა ჩვენ წელთაღრიცხვამდე 16 საუკუნეში, თუმცა ბოლო დროინდელი მომაცეებით ირკვევა, რომ ეს ნაყალბები ძეგლია. თუმცა ამავე რესპუბლიკის პერიოდში უნდა ჩამოყალიბებულიყო პირველი რომაული ისტორიოგრაფია. ცნობილია ამ პერიოდის ისტორიკოსები კვინტუს ფაბიუს, პიქტორი, კორნელიუს, ნეპოტი, ასევე ლიტერატურაც, მაგალითად პლაუტეს კომედიები დღემდის რჩება კლასიკად, რომელიც სწორედ რესპუბლიკის ხანიდან მომდინარეობს. და აქვე აღნიშნოთ ისიც, რომ რომის კულტურაზე უკვე ამ პერიოდში ბერძნულმა ელინურმა კულტურამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. ჩვენამდე შემორჩენილია ძალიან საინტერესო წერილობითი წყაროები, რომლიდანაც ჩანს რომაული საზოგადოების არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ბერძნული კულტურისა და მისი ექსპანსიის მისამართ. მაგალითად, ცნობილი რომაელი სარდალი სციპიონ უმცროსი ელინური კულტურის დიდი მფარველი და მეცენატი გახდა, მაშინ როცა მეორე ცნობილი რომაელი პიროვნება კატონი უფრო კონსერვატორულ ტრადიციებს ანიჭებდა ოპერატესობას. Ну, მე მიუხედავ ამ პერიოდშივე უნდა ვთქვათ, რომ ბერძნული პანთეონის, ღვთაებათა პანთეონის დიდ გავლენას განიცდის რომაული პანთეონი. Ну, ეს პროცესები მეტად საინტერესოა, ну, გარკვეულწილად ტკივნეულათაც მიმდინარეობდა, მაგრამ ჯამში კი უნდა აღინიშნოს, რომ როგორც რომაული სახელმწიფო წყობილება შედგა ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეოთხე პირველ საუკუნეებში და რომმა მიიღო განუმეორებელი სახე, იგივე უნდა ითქვას რომაული კულტურის მიმართაც. რომაული კულტურაც მიუხედავად მისი დიდი მსგავსებისა ბერძნულ კულტურასთან, მაინც დამოუკიდებელ ფენომენად ჩამოყალიბდა, რომელმაც მსოფლიო ისტორიაზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა. Ну, სოფლიო აქვე აღნიშნოთ, რომ სოფლიო ისტორიაზე უფრო მეტი გავლენა რომაელებმა თავიანთი ომებითა და დაპყრობებით მოახდინეს, თუმცა ეს უკვე საუბრის სხვა თემას წარმოადგენს. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი კი ამით დამთავრებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის.